ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ერთდროულად სამუშაოები ათ სოფელში ხორციელდება. გზის დაგების სამუშაოებს შიდაწყარის ადმინისტრაციულ ერთეულში გაიცნო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერი, სადაც გამსახურდიეს ქუჩაზე საავტომობილო გზის რეაბილიტაციო სამუშაოები ხორციელდება. პროექტის ბიუჯეტი 1 მილიონ ლარზე მეტია. გამსახურდიეს ქუჩაზე ეწყობა 1400 მეტრამდე ასფალტობეტონის კაპიტალური საფარი. ეს იყო ამ სოფლის მოსახლეობის მოთხოვნა და ასევე საფართან ერთად გათვალისწინებულია ორივე მხარეს კაპიტალური სანიაღვრე არხების მოწყობა, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ მოგვცემ საშუალებას, რომ მივიღოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საავტომობილო გზა.